ვარ ქეთევან წულაძე 10 წლის. წავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა და ფეხბურთის თამაში, მაგრამ ფეხბურთი მირჩენია ყველაფერს. ფეხბურთზე არ დავდივარ, მაგრამ სულ თამაშობ ჩემს ძმასთან და მეგობრებთან ერთად. თამაშობ შეტევაში და გამაქვს გოლები. მე უკვე მაქვს გატანილი 1000-ზე მეტი გოლი. თითო თამაში 10 გოლი მაინც გამაქვს. საწუხაროდ ფეხბურთის ფორმა არ მაქვს. მე მინდა მქონდა წითელი ფერის ფორმა და ეკანა წერო 7-იანი და წულაძე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის მამარდაშვილი. საყვარელი გუნდია ბარსელონა. მე ასევე მიყვარს ხატვა და ხატვა ვისწავლე ჩემით. მე ვიცი მანქანების ხატვა, ყვავილების ხატვა, მდინარეების ხატვა, ტბების ხატვა და ზღვების ხატვა. ყველაზე ხშირად ვხატავ ზღვას. ყველაზე რთულია სახლის შიგნით ადგილების დახატვა და ყველაზე ადვილია თვითონ სახლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია წითელი და არ მიყვარს იასამნისფერი. ჩემთვის კომფორტულია ფრომასტარებით ხატვა. ადრე ვაგროვებდი ნახატებს, მაგრამ ახლა აღარ ვაგროვებ. იმიტომ აღარ ვაგროვებ, რომ დავიღალე და დაიკარგა. ნახატები არც გამიჩუქებია და არც გამიყიდია. რო ვყიდე ჩემი ნახატები, ეღირებოდა 70 ლარი. ამ ფულით ვიყიდი წიგნებს. მიყვარს კითხვა, თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია მოსწავლის პირველი ენციკლოპედია. მე რომ წერალი ვიყო, წიგნს დავწერდი მეგობრობაზე. ამ წიგნის თავარი გმირები ვიქნებოდით მე და ჩემი მეგობრები. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები არიან და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია მარიამ ზანია. ყველაზე ცერკია დემეტრე გაგუა. ყველაზე ჭკვიანია მარიამ გოროზია. ყველაზე მშვიდია გაბრიელა კვარცხელია. მე ვარ ყველაზე წესიერი და საყვარელი. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ნინო ხუბულოვა. იმიტომ რომ კარგად ხსნის გაკვეთილებს და არ გვიყვირის თუ ვინმე მარ დაშევა რაღაცა. მაგრამ თუ ყვირის მაინც გიყვარს. რომ გავისდები, მინდა გამოვიდე მეხანძრე. მეხანძრეობა იმიტომ გადაწყვიტე, რომ სემონებს ვინმეს დახვარება. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი არადნი. ზღაპრები ძალიან მიყვარდა, ჩემი საყვარელი ზღაპარია წითელქუდა. ახლა მინდა ვიყო მე 23 წლის, რადგან ჩემი ოქროს დაბადების დღე იქნებოდა. ჩემი ოცნების საჩუქარია წითელი მერსედესი. იმედია დაბადების დღეზე მაჩუქებენ ამ მანქანას. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 11 წლის და ქვია სავა. ის არის ცელკი და ნერვების მომშლელი ბიჭი. ჩემი აზრით სავა რო გაიზდება, გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის კეთილი, მხიარული, უშიშარი და ჭკვიანი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, პრანჭია, თბილი, საყვარელი და კეთილი. მე ვარ საშუალო დონის დიასახლეში. ასე იმიტომ მგონია, რომ სახს მალაგებიებენ, მაგრამ ასე ჭმერს არ მაგებიებენ. იმიტომ რომ ჯერ ბავშვი ვარ გასთან რომ მივიდე. ისე ყველაზე კარგად ჩემია ყავის მოძღება. ჩემი საყვარელი საჭმელი არის სალათი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ფოთი გახდებოდა ყველაზე ლამაზი ქალაქი დედამიწაზე. ჩემს ქალაქს ყველაზე უფრო აკლია ზოოპარკი. არადა ცხოველები ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით კადებენ. ძალიან მინდა სახში რომ მყავდეს, მაგრამ მე და დედა ამაზე ვერ შემთხვდით. ნუ მამას უნდა მარდეთ, ასარ უნდა. მაგრამ მე და მამიკო მოვფიქრებთ ამას და დავითანხმებთ. ყვავილებიდან მე ვგავარიას. ასე იმიტომ მგონია რომ მიასავით ლამაზი და ლამაზი ვარ. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ქეთევანი რომ არ მერქვას, რა მერქმეოდა? მე ქეთევანი დამარქვეს ჩემს შეგლებმა და ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ ქეთევანი რომ არ მერქვას, ალბათ მეხმეოდა მარიამი. ჩემს შვილებს დავარქვა მარიამს, ნიკას და გიორგის. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი ქვეყნის დედოფალი იქნებოდა? მე მაგალითად ვიქნებოდი ესპანეთის დედოფალი. ბედნიერება არის დედა და მამას რო უყარხან 10-იანს რომ მიიღებ და საჩუქარს რო გაჩუქებენ დაბადების დღეს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.